აღმოსავლეთ ევროპაში საუკეთესო წითელი ღვინის პრიზი ბადაგონი მსოფლიო ასეულშია. ერთ-ერთმა ყველაზე პრესტიჟულმა ღვინის გამომცემლობა დეკანტერმა საუკეთესოები წელს 11,000 კონკურსანტი ღვინისგან შეარჩია და ლონდონში დაჯილდოების ცერემონიაზე შეკრიბა, სადაც ღვინის ინდუსტრიის ელიტა იყო წარმოდგენილი. ბადაგონი საუკეთესო ღვინოების მსოფლიო ასეულშია. კომპანიის სახელი ზაბაგრატიონი ამ ტიტულს თბილისში ლონდონიდან წამოიღეს. Cover Garden-ის Royal Opera House-ში ღვინის ინდუსტრიის ელიტა შეიკრიბა. მეღვინეებს შორის ყველაზე პრესტიჟული გამომცემლობა დეკანტერი ასრჩეულს ყოველწლიურად ახასახელებს. ბადაგონის ალავერდმა აღმოსავლეთ ევროპაში საუკეთესო წითელი ღვინის პრიზი მოიპოვა. ქართულ ღვინოებში წელს ის მომეწონა, რომ ბევრად დიდი არჩევანი იყო. ხარისხის მიმართულებით უზარმაზარი ნაბიჯია გადადგმული წინ. წელს საფერავის ყველა ღვინო საკმაოდ კარგი იყო, თუმცა ბადაგონის ალაზანი განსაკუთრებული სიღრმით და ჩამოყალიბებულობით გამოირჩეოდა. ამიტომაც ავირჩიეთ ეს ღვინო. ბადაგონის ალავერდი მონასტრის მიმდებარე ტერიტორიაზე მოყვანილი საფერავის ჯიშის ყურძნიდან მზადდება. ამ ღვინოს ბერები ტრადიციული ხერხით მონასტრის მარანში ამზადებენ. საერთაშორისო ბაზარზე კი ის უკვე ბადაგონს გააქვს. ღვინომ გაიმარჯვა, რომელსაც ნამდვილად ეჭვი არ გვეპარებოდა, იმიტომ რომ იმდენი სული და იმდენი სიყვარულია ჩადებული აი ამ ღვინის დამზადებაში, სიყვარული საქმისადმი, სიყვარული ღვინისადმი, ქვეყნისადმი, წვენისადმი, სწორედ ალავერდის ტრადიციებმა, რომელიც დამზადებული არის ალავერდის მონასტრის მარანში, დოქტორი დონატო ლანატის, ავიც მაქსიმალური ძალისხმევით, სწორედ მიიღო ეს ძალიან დიდი შეფასება. დეკანტერი მსოფლიოს ყველაზე პრესტიჟული ღვინის გამომცემლობად ითვლება. ჩეულ ასეულ ჟურნალი ყოველწლიურად ასახელებს და ის წელს 11,000 კონკურსანტი ღვინისაგან შეირჩა. გამომცემლობა ევროპელი და ამერიკელი ღვინის ტრეიდერების გიდია. მასში გამოჩენა დასავლურ ბაზარზე მოხვედრის წინაპირობაა. ასეულში მოხვედრა ბადაგონისთვის წესი ტრამპლინი უნდა იყოს. ის 11,000 ღვინიდან რჩეულ 1%-ში მოხვდა. თან ეს პირველი შემთხვევა არ ოცეც ქართული ღვინო დეკანტერის დაჯილდოებაზე მოხვდა. საერთოდ ქართული ღვინის მთავარი პეცი დიდი ისტორიის სა და ტრადიციის ქონა. დღეს მყიდველი ამას დიდ ყურადღებას აქცევს და ქართულმა ღვინის მწარმოებლებმაც ეს უნდა გამოიყენონ. ბრიტანეთი ევროპაში ღვინის ყველაზე დიდი ბაზარია. აქ წელიწადში საშუალოდ 1 მილიარდი ლიტრი ღვინო იყიდება. ასე რომ ღვინის უზარმაზარ არჩევანს თქვენ ლონდონის ნებისმიერ სუპერმარკეტში წააწყდებით, მაგრამ ქართულ ღვინოს არა. ის მხოლოდ რამდენიმე მაღაზიაში და რესტორნებში იყიდება. თუმცა ბადაგონის ალავერდის ჟურნალ დეკატერში მოხვედრა ცუდად იმის მანიშნებელია, რომ ქართული ღვინო მალე ამ თაროებზე იტალიურ, ფრანგულ თუ სამხრეთ აფრიკულ ღვინოებს ჩააჩოჩებს.